ვინმეს ვეძებ, ვინც შეიძლება ჩემ დიშვილს იცნობდა. მართლა? ო, სტამბოლისკენ გადავიდაო ამბობენ. და რა ქვია თქვენს დიშვილს? თავის თავს თეკლას ეძახ. ტრანსებზე ბაზრობს რა იქიდან რომელიღაცაზე. ქალბატონო, მე თან ცოტა თურქულიც ვიცი რა. ინგლისურიც ვიცი რა, ის YouTube-ის ყურებით ვისწავლი. თქვენ მაგივრად მე დაველაპარაკები რა ამ ხალხს. Hello, how are you? How much? კარგი. კარგი მართლა? トランスジェンダーの姪を探しにジョージアからイスタンブールへ。 Abi, bitireyim mi abi? Bildim. Come on. Abla yok öyle biri burada. ცხოვრება ერჩი. მაგრამ კარგი ამბავიც მაქვს, ვიღაც გოგოს შევხვდი, რაღაც ორგანიზაციაში მუშაობდა. 出会ったのはトランスジェンダーの弁護士エブリム。 What's her name again? თეკლა. Tekla. Are you sure she wants to be found? შენ მითხარი, რომ დედა შენი აქ ცხოვრობს. აი არ მგონია თვითონ აერჩია ეხლა მაგას. აბა ისე ხო არ მიმატოვებდა. ყოველ დღე ხომ არ ხვდები თქვენს თანა ქართველებს. イスタンブールで描かれるすれ違いと巡り合い。 კითხე. How is your heart? No, I like it. 言葉も文化も世代も超えて心が重なる。 მიდი გააგრძელე რა უნდა უთხრა. クロッシング心の交差点。。